და დავიწყოთ პირდაპირ საუბარი რაღაც ამ თემაზე, რომელსაც ახლა მიმოვიხილავდით, მეორედ მოსვლების სერიას უყურებ, შეიძლება ითქვას. თუმცა აი მეორედ მოსვლა სავარაუდოა ძალიან მაღალი ალბათობაა, რომ ირაკლი შოთაძე დაბრუნდეს გენერალურ პროკურორად, რამაც მაგალითად ჩემი ყურადღება პირადად განსაკუთრებით მიიპყრო, იმიტომ რომ გვახსოვს, რას უკავშირდება ირაკლი შოთაძის წასვლა, ხო, ამ თანამდებობიდან. რაზე მეტყველებს ის, რომ იმავე თანამდებობაზე შეიძლება ვიხილოთ ბატონ შოთაძე, რაზე მეტყველებს ერთი მხრივ მართლ პოლიტიკურ კლასზე და მეორე მხრივ თავად პროკურატურაზე, რომელიც წეს უნდა განვითარებულიყო და წინ უნდა წასულიყო ამ დროის განმავლობაში. დიახ, თქვენ როგორც სწორად აღნიშნეთ, უკვე ტენდენციის ხასიათს იძენს, როდესაც რაც კრიზისული ვითარების დროს თანამდებობიდან წასული პირები ყავს ბრუნდებიან თანამდებობებზე და ეს პრინციპში ზოგად პრობლემაზე მიუთითებს, რომ მართლ პოლიტიკურ გუნდს რაღაც არსებითად პოლიტიკურად განახლების რესურსი არ აქვს და იმის ნაცვლად, რომ მართველი გუნდი დაკავებული იყოს ახალი კადრების მოზიდვით, ახალი ენერგიის, იდეების მოზიდვით და ამის გამოყენებით, რათა არსებული პრობლემები მოგვარდეს და აღმოიფხვრას, ჩვენ ხედავთ უკვე ნდობა ამოწურული, საზოგადოებრივი უკმაყოფილებით, უკმაყოფილების მქონე ადამიანები როგორ ინიშნებიან ხელის რაღაც წამყვან თანამდებობებზე და პრინციპში ირაკლი შოთაძეც არის ამის ერთ-ერთი კაფიო მაგალითი, რომელიც პრინციპში დაკავშირებულია ერთ ძალიან სერიოზულ სისტემურ გამოწვევებთან და პრობლემებთან, რაც არსებობდა პროკურატურის სისტემაში მისი მმართველობის პერიოდში. ჩვენ ცხადია შეგვიძლია ვისაუბროთ ამ სისტემურ პრობლემებზეც, რომლებიც ირაკლი შოთაძის დროს იყო, არ ვიცი, შეგვიძლია დავიწყოთ ამაზე საუბარიც. რა თქმა უნდა, გურო, შეგვიძლია ამ თემაზე საუბარი, თუმცა ასევე საინტერესოა, როგორ აისახება ყოველივე ზოგადად ჩვენი ქვეყნის მოსახლეობაზე, რადგანაც საპროტესტო ტალღა და მუხტი საკმაოდ აქტიური იყო, როგორც 2019 წლის განმავლობაში, ასევე 2020 წელიც გარკვეულად, ასე ვთქვათ, საპროტესტო გამოსვლებით დაიწყო. როგორი აისახება ყოველივე ეს ადამიანის უფლებების მხრივ ჩვენს ქვეყანაში და ასევე აი ამ საპროტესტო ტალღაზე? ცხადია, როდესაც წამყვან თანამდებობებზე ინიშნებიან ადამიანები, რომლებიც მიმართაც დიდი უკმაყოფილება არსებობს საზოგადოებაში და რომლებსაც არ აქვთ მაღალი ლეგიტიმაცია, ცხადია, ასეთ გადაწყვეტილებებს საბოლოო ჯამში მოყვება ხოლმე ისედაც დეფიციტური ნდობის კიდე უფრო შემცირება სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ და ზოგადად დემოკრატიული პროცესების მიმართ. ასეთი უნდობლობის პირობებში ცხადია, მეტია რისკი იმისა, რომ უფრო რადიკალიზდეს საზოგადოებრივი განწყობები, უფრო მეტი, უფრო გაცხელდეს პროტესტის გრძნობა, რაც ცხადია არ წაადგება კარგად ჩვენს დემოკრატიულ მდგომარეობას და ზოგადად ქვეყნის განვითარების პერსპექტივებს. ამიტომაც მე არ ვფიქრობ, რომ ირაკლი შოთაძის თანამდებობაზე დანიშნით ეს პროტესტი შემცირდება, უფრო პირიქით გონია, რომ კიდევ უფრო რადიკალური ფორმები ექნება ამ პროტესტს და სახელმწიფოსაც პრინციპში ასეთი გადაწყვეტილებებით თვითონ სახელმწიფოვე იზუდავს ხოლმე იმ ცირებს შანსს, რომ საზოგადოებაში არსებული პოლიტიკური თუ სხვა ტიპის პრობლემები გადაიჭრას კონსტრუქციული გზებით სახელმწიფო ინსტიტუტების და კონსტიტუციური ჩარჩოს ფარგლებში და საბოლოო ჯამში ჩვენ მივდივართ ისევ ძალის გამოყენების აუცილებლობაზე, რომელიც სახელმწიფომ უნდა გამოიყენოს. მე ასე ამის შიში მაქვს, თუმცა ცხადია არ ვსურს, რომ ასე გამოვითარდეს მოვლენები და ცხადია ჩვენ ვისურვებდით, რომ კონსტრუქციულ რეჟიმში დაჭრილიყო ყველა ის პრობლემა, რაც არსებობს ამ დროინდელ საზოგადოებაში და მე ვიტყოდი, რომ დღეს საზოგადოებას აქვს ძალიან ლეგიტიმური ბრაზი და უკმაყოფილება ხელისუფლების მიმართ. ეს დაკავშირებული არის როგორც სოციალურ მდგომარეობასთან ქვეყნის და ზოგადად სოციოეკონომიკურ შეჭირვებასთან, რაც ჩვენი მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს აწუხებს, ასევე შეჩერებული, ფაქტიურად შეფერხებული და ჩიხი შესული დემოკრატიული პროცესები, რომლებიც არტოვებს ნდობას მასიურად ჩვენი საზოგადოების მიმართ. ამის მაგალითი შეიძლება იყოს იგივე პროპორციულ არჩევნებზე მიღებული გადაწყვეტილება ხელისუფლების მხრიდან, როდესაც მათ უკან წაიღეს თავიანთი საჯაროდ გაკეთებული განცხადება. რაც შეეხება უშუალოდ უკვე შოთაძეს და პროკურატურას, ირაკლი შოთაძის მუშაობა, საქმიანობა, როდესაც ის იყო მთავარი პროკურორი წლების განმავლობაში, დაკავშირებული არის ძალიან ბევრ სისტემურ გამოწვევასთან. რამდენიმე საქმის ხსენებაც კი საკმარისია იმისთვის, რომ ჩვენ დავინახოთ, თუ რა ტიპის გამოწვევები არსებობდა შოთაძის მენეჯმენტის პირობებში პროკურატურაში. იქნება ეს მაჩალიკაშვილის საქმე, აფონ მუხთალის საქმე, რამდენიმე ისეთი საქმე, სადაც
გავრცელდა პოლიტიკური თანამდებობის პირების თუ სხვა მაღალი საზოგადოებრივი სტატუსის მქონე ადამიანების პირადი ცხოვრების შემცველი ფაული ჩანაწერები და ასეთი საქმეები არ იქნა გამოძიებული პროკურატურის მხრიდან და საბოლოო ჯამში ჩვენ გვახსოვს ის პროტესტი, რასაც მოყვა კიდეც ირაკლი შოთაძის თანამდებობიდან იძულებით გადადგომა. ეს საქმე არის ხორავოს ქუჩის საქმე, ხომ, სადაც გამოჩნდა პროკურატურის სისტემური ჩავარდნა, ამ უწყების სისტემური უნარობა, რათა გამოეძიებინა ეს ძალიან დიდი საზოგადოებრივი მნიშვნელობის საქმე, ხომ? ამ ფონზე, როდესაც ასეთი ჩავარდნები აქვს, ასეთი ჩავარდნები ჰქონდა პროკურატურა შოთაძის ხელმძღვანელობის პირობებში, კიდევ უფრო გაუგებარი და მიუღებელი არის ბოლო დღეებში გუშინდა დღეს მოსმენილი განცხადებები ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან, რომ შოთაძე იყო ძალიან ეფექტური წარმატებული მენეჯერი და მთავარი პროკურორი და მისი მართველობის პერიოდში პროკურატურა იყო უპრეცედენტოდ ეფექტიანი და კმედიტი. ამ ფონზე ცხადია უკვე გასაგები არის, რომ ეს შერჩევის პროცესი შეიძლება იყოს ფორმალური, უშინაარსო და წინასწარ შეთანხმების განცდა სტოპს, რომ უკვე წინასწარ არის გასაგები თუ ვის სასარგებლოდ გაკეთდება საბოლოო არჩევანი ახალ გენერალ პროკურორის შერჩევის დროს. გურამ, ძალიან საინტერესო ამბავი კიდე ამ შოთაძის დაბრუნებას და ქუსნაშვილის სავარაუდო დაბრუნებებს შორის არის ის, რომ ორივე ეს ადამიანი წავიდა არა თავისი ნებით, ხო, არც განათლების მისაღებად წასულან, არც რაღაცა ოჯახისთვის მეტი დროის დასათმობად, ისინი წავიდნენ საპროტესტო ტალღის ფონზე. ამ ვითარებაში რა აფიქრებინებს მართლ პარტიას, რომ მას აქვს იმის რესურსი, რომ მოქალაქეების პროტესტი, რომელიც თავის დროზე ოღონდ ჩამცხრალიყო და ეს მაღალი თანამდებობის პირები შესწირა ამ პროტესტის გაჩერებას, ახლა შეუძლია უკან დააბრუნოს? ანუ რამ შეუქმნა ქართულ ოცნებას იმისი შეგრძნება, რომ შეუძლია ასეთი გაბედული ნაბიჯები გადადგას? მე არ მგონია, რომ მართველი გუნდი ფიქრობს, რომ ახლა საზოგადოებრივი ნდობა შენელებულია, ან საზოგადოებრივი განწყობები შეცვლილი არის ირაკლი შოთაძის, ან ზაქარია ქუცნაშვილის, ან ყველა იმ ყოფილი მაღალი თანამდებობის პირის მიმართ, რომლის დაბრუნებაც უკვე მოხდა ან იგეგმება მომავალში. მე უბრალოდ მგონია, რომ ხელისუფლებისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანი არის დღეს, რომ პროკურატურაზე, ისევე როგორც ყველა ძალიან მნიშვნელოვან წამყვან სახელმწიფო ინსტიტუტზე, შეინარჩუნოს პოლიტიკური გავლენა და მათთვის ასევე ამ მიზნიდან გამომდინარე მნიშვნელოვანი არის, რომ ხელმძღვანელობის პროკურატურას ის პირი, ვინც მათი ნდობით არის აღჭურვილი და ვინც უკვე ყავს საქმეში ნანახი, და ირაკლი შოთაძის დროს ნამდვილად შეგვიძლია ვთქვა, რომ პროკურატურა არ ყოფილა პოლიტიკური გავლენებისგან თავისუფალი ბოლომდე. ამიტომაც ხელისუფლება ახლა უკვე არასაზოგადოებრივი საჭიროებებიდან და ქვეყნის განვითარების საჭიროებიდან გამომდინარე მოქმედებს და იღებს გადაწყვეტილებებს, არამედ საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნების მიზნებიდან გამომდინარე, და ჩვენ არ უნდა გვაუწყდეს, რომ გვაქვს წინასაარჩევნო კონტექსტი, სადაც ასევე მნიშვნელოვანი არის ძალიან ამ ინსტიტუტებზე ზეგავლენის მოპოვება და შენარჩუნება, მით უმეტეს რომ უკვე სხვა არგოლებში, იგივე სასამართლო სისტემაში, ეს პროცესი ფაქტიურად უკვე დასრულებულია და ნოემბერში ჩვენ ვიხილეთ უზენაეს სასამართლოში გამწესებული 14 მოსამართლე, რომელთაგან არ ვიცი, მხოლოდ გამონაკლისებზე შეიძლება ითქვას პოზიტიური შეფასებები გაკეთდეს გამონაკლისებზე. აბსოლუტური უმრავლესობა ამ მოსამართლეების არიან ლეგიტიმაციის არ მქონე, მათი სამართლებრივი კვალიფიკაციის თუ პროფესიული კეთილსინდისიერების მიმართ არსებობს ძალიან სერიოზული კითხვები, თუმცა ეს ადამიანები უბადოდ გამწესდნენ უმაღლეს სასამართლო ინსტანციაში, ხომ? ეს არის ზოგადი ტენდენცია, ზოგადი ტენდენციის გაგრძელება არის. არ მგონია, რომ რაიმე არსებითად ახალი ხდება. პროკურატურაში პრინციპში ის პოლიტიკა ტარდება, რაც სახელმწიფოს აქვს სხვა სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართულებით. გურო, ამ ყველაფრის ფონზე მედიაში გავრცელდა ინფორმაცია დღეს, რომ გიორგი გახარია პრემიერ-მინისტრის პოსტს მალე დატოვებს. გიორგი გახარიამ ჟურნალისტებს უთხრა, განაცხადა, რომ ისინი უნდა დაელოდნენ ფინალურ სერიას. ამ შემთხვევაში პოლიტიკური სცენარის როგორ განვითარება შეიძლება ვივარაუდოთ და რა შეიძლება ვნახოთ ფინალურ სერიაში საზოგადოების წარმომადგენლებმა? ძალიან რთული არის გულწრფელად ამ საკითხზე კომენტარის გაკეთება და იმაზე, თუ რეალურად შეინარჩუნებს თუ არა გიორგი გახარია პრემიერის პოსტს. თუმცა ჩემი მოლოდინი არის ის, რომ ნებისმიერ შემთხვევაში დარჩება თუ არა ის თანამდებობაზე, მისი შემცვლელი არ გონია, რომ იქნება რაღაც კარდინალურად არსებითად დიდი სიახლის შემომტანი, რომელსაც ექნება ახალი ხედვები
იგივე ახალი ხედვები, იგივე არაფორმალურ მართლობასთან მიმართებით, ახალი ხედვები ქვეყნის განვითარებასთან მიმართებით და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, არ გონია კრიტიკულად მნიშვნელოვანი საბოლოო ჯამში გიორგი კახარია შეინარჩუნებს თუ არა ამ პოსტს, მთავარი პრობლემა უცებ ის არის თუ რა კურსი აქვს დღეს ხელისუფლებას ქვეყნის განვითარების და ახალი პრემიერ-მინისტრი არ გონია რომ ამ პოლიტიკურ რეალობაში აღჭურვილი იქნება რაღაცა განსაკუთრებულად არსებითად ახლებური ხედვებით და განვითარების მოდელებით. და პრინციპში კიდე ერთი კითხვა მაქვს ამავე თემაზე დარჩენილი, ჩვენ ნახეთ კუცნაშვილის შესაძლო დაბრუნების სცენარი, ხო? პრინციპში პირველი კითხვა არის მოკლე პასუხს რომ მოითხოვს, თუ გახსოვს პრეცედენტი, როცა რაღაც მაჟორიტარული სიით გადამდგარი ადამიანი შემდგომ დაბრუნებული იყოს პროპორციული სიით და მეორე რა ბერკეტებია იმის დარჩენილი სამოქალაქო სექტორში ან სამოქალაქო საზოგადოებაში ან პოლიტიკურ ოპოზიციაში რომ ადამიანები რომლებიც საპროტესტო ტალღით წავიდნენ მაგალითად ზაქარია ხუცნაშვილი ეს ადამიანები არ დაბრუნდნენ ხოლმე იმ წუთას როგორც კი საპროტესტო ტალღა ოდნავ შენელდება სამოქალაქო სექტორს რა ძალაუფლება აქვს ასეთ დროს დარჩენილი აქ პრინციპში მე გულწრფელად არ მახსენდება მსგავსი შემთხვევა, როდესაც მაჟორიტარი დეპუტატი ასე ვადაზე ადრეს შეწყვეტის შემდეგ კვლავაც აღიდგენდა პარლამენტის სტატუსს, თუმცა შეიძლება ასეთი შემთხვევები ყოფილა საქართველოს ისტორიაში. რაც შეეხება ბერკეტებს, აქ ალბათ სამართლებრივ ბერკეტებზე მნიშვნელოვანი არის პოლიტიკური ბერკეტები და კიდევ ერთი ძალიან სამწუხარო ტენდენცია, რაც ბოლო პერიოდში უკვე აშკარა არის, უბრალოდ ეს არის, რომ ჩვენი ბოლო წლების გამოცდილება გვაჩვენებს, რომ პოლიტიკური პასუხისმგებლობის მნიშვნელობა ფაქტიურად ნულს უდრის უკვე დღეს საქართველოში და ამის მაგალითი ძალიან კარგი მაგალითი არის გიორგი კახარიაც და ამის მაგალითი იქნება ირაკლი შოთაძეც, თუ კი ის დაიკავებს მთავარ გენერალურ პროკურორის თანამდებობას, ხომ? ეს ადამიანები ერთის მხრივ ამბობდნენ, რომ იღებენ პოლიტიკურ პასუხისმგებლობას ქვეყანაში განვითარებულ რაღაცა მოვლენებზე და პრინციპში ირაკლი შოთაძემ სწორედ ეს პასუხისმგებლობის აღების შემდეგ მიიღო გადაწყვეტილება, რომ თანამდებობა დაეტოვებინა, რაც სამართლიანები რო ვიყოთ, მაშინ ნამდვილად იყო პოზიტიური ნაბიჯი და ამ ნაბიჯით მან გარკვეულწილად შეამცირა საზოგადოებაში არსებული ეს ცხელი ტემპერატურა და გამწვავების რისკები კიდევ უფრო ემვითარების. თუმცა ამ პოლიტიკური პასუხისმგებლობის შემდეგ შემოტრიალება ხდება რადიკალურად და პოლიტიკური პასუხისმგებლობის აღების პარალელურად ჩვენ ხედავთ, რომ ეს ადამიანები ისევ ინიშნებიან თანამდებობაზე, რომლებზეც მათ რაღაც სერიოზული პრობლემები ჰქონდათ, ხო? გიორგი კახარია საერთოდ შინაგან საქმეთა მინისტრობიდან პრემიერი გახდა და იმფონზე, როცა ის პასუხისმგებლობას იღებდა 21 ივნისის მოვლენებზე, ხომ? ამიტომ ეს ძალიან სამწუხარო არის და ზაქარია ხუცნაშვილის შემთხვევაც ალბათ ასეთი იქნება, აქ იქნება ყველაზე სამწუხარო შედეგი სწორედ ეს არის, რომ პოლიტიკური პასუხისმგებლობის მნიშვნელობა ფაქტობრივად ნულსტოლი არის და ალბათ ამაზე არის სამუშაო, რომ ჩვენ სამოქალაქო საზოგადოებამ, თანანად ქვეყნის მოსახლეობამ უფრო მეტი პასუხისმგებლობის ბერკეტები გქონდეს ხელისუფლების მიმართ, ეს არ არის ხოლმე სამართლებრივი, ხომ? ბევრად უფრო მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს პოლიტიკური პასუხისმგებლობა კონკრეტული პოლიტიკოსის და თუ კი ის რაიმეს დააშავებს, მისი პოლიტიკური პასუხისმგებლობა უდრდეს იმას, რომ ამ ადამიანებს აღარ ექნებათ პოლიტიკურ ველზე გამოჩენის შანსი რაღაცა არსებითი მონანიების თუ ხედვების შეცვლის გარეშე. ჩვენ დღეს ამას ვერ ვხედავთ, ხედავთ იმას, საპირისპიროს ხედავთ, რომ ეს ადამიანები მხოლოდ ფორმალურად იღებენ პასუხისმგებლობას, ზეპირ სიტყვიერ დგობნებიან, რომ ისინი თავს გრძნობენ პასუხისმგებლობად რაღაც კონკრეტულ მოვლენებზე, თუმცა შემდეგ მათი ეს ისინი არიან წახალისებული პრინციპში ან დაწინაურებულები სხვადასხვა თანამდებობებზე. გურამ, კიდე ერთი საკითხი, რომელზეც პრინციპში NDI-ის კლევა და გაცილებით უფრო ფართოდ ვისაუბრებთ შემდეგ სტუმართან, მაგრამ შენს მინდა ერთი კითხვა დაგისვა ამ კლევიდან. ტრადიციულად რჩება ტენდენცია, რომ მოქალაქეები თვლიან, რომ ქვეყანა არ ვითარდება სწორი გზით და ტრადიციულად რჩება ტენდენცია, რომ მოქალაქეების მიერ გამოყოფილ პრობლემებს შორის უმთავრესი არის სოციალურ-ეკონომიკური საკითხები, მოქალაქეები სწორედ აი ამ საკითხ ჯანდაცვა, ეკონომიკა, უმუშევრობა და ასე შემდეგ აყენებენ უფრო მაღლა ვიდრე სხვა პრობლემებს. ამ ვითარებაში, როცა ასეთ ვითარებაშია ქვეყანა, რამდენად რა განაპირობებს იმას, რომ მოქალაქეები მაინც ნიჰილიზმით არიან განწყობილნი სამოქალაქო პროტესტის მიმართ და მაინც შეიძლება ითქვას, რომ ის მდუმარე უმრავლესობაა, რომელიც არც საპროტესტო ტალღას უერთდება, არც ხელისუფლებას უჭერს მხარს და აი გადაუწყვეტელ ამ მრჩეულში იყრის თავს. აი ეს ნიჰილიზმი
და პარალელურად უკიდურესი პოლარიზება პოლიტიკური როგორ შეიქმნა ქვეყანაში და როგორ შეიძლება დაუძლიოთ მიუხედავად იმისა, რომ თითქოს ყველაფერი გვეუბნება, რომ მოქალაქეები უკმაყოფილონი არიან. Пиях, намдлот цори არის ეს ანალიზი და ინტერპრეტაცია, რაც თქვენ გააკეთეთ ამ თემას და ჩვენი ქვეყნის აბსოლუტური უმრავლესობა პრინციპში დათიშული არის მიმდინარე პოლიტიკური მოვლენებიდან და ეს პირველ რიგში არის ცხადია პოლიტიკური კლასის პასუხისმგებლობა, პოლიტიკურ კლასში იგულისხმება როგორც პოზიცია, ასევე ოპოზიცია, ცხადია მართლ ძალას ბევრად მეტი აქვს და დიდი პასუხისმგებლობა ამ პრობლემასთან მიმართებით, თუმცა ზოგადი პრობლემა არის ის, რომ ჩვენი პოლიტიკური ველი დაცლილი არის საბოლოო ჯამში იმ საჭიროებებზე მსჯელობისგან, რაც რეალურად ქვეყნის აბსოლუტურ უმრავლესობას საწუხებს, ეს არის სოციალური, ეკონომიკური პრობლემები. ჩვენ არაერთი გამოკითხვა სწორედ ამას გვეუბნება, რომ ქვეყნის აბსოლუტური უმრავლესობისთვის ეს საკითხები არის დღეს წამყვანი პრობლემები, თუმცა რეალურად ყოველდღიურად ჩვენ საჯარო სივრცეებში, მედიაში ვხედავთ ორი წამყვანი ძალის ქიშპობას იმ საკითხებზე, რაც შეიძლება მნიშვნელოვანი არის პოლიტიკური დემოკრატიული პროცესებისთვის, მაგრამ ეს დისკუსია არ ასახავს საბოლოო ჯამში ქვეყნის სოციალურ მდგომარეობას. ამიტომაც არის ცხადია ეს გაუცხოვება და ამიტომაც გვაქვს ჩვენ ეს შედეგები, როდესაც ქვეყნის აბსოლუტური უმრავლესობა ბოლომდე ვერ აიდენტიფიცირებს საკუთარ ინტერესებს და წარმომადგენლობას დღეს არსებულ პოლიტიკურ ძალებთან და ეს რეალური გამოწვევა არის ყველა პარტიისთვის, რომ მათი ხედვები, მათი პოლიტიკური პროგრამები იყოს უფრო მეტად წარმომადგენლობითი და უფრო მეტად ასახავდეს ქვეყნის მოსახლეობის რეალურ საჭიროებს. დიდი მადლობა გურო იმნაძე, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენელი იყო ჩვენ სტუმარი და ვსაუბრობდით ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური პროცესების შესახებ.